კარტველი მინისტრი აღიარებს, რომ რუსთავი 2-სა და იმედ სახელმწიფო აფინანსებს. ამ სათაურით პუბლიკაცია საქართველოს მედია ცენტრის ოფიციალური ვებგვერდზეა ქვეყნდება. ამის თაობაზე განცხადდა გრიგოლ ვაშაძემ დღეს ლონდონის საერთაშორისო სემინარზე. საგარეო უწყების ხელმძღვანელი აღიარებს, რომ სახელმწიფო ფინანსურად უზრუნველყოფს კერძო телеკომპანიებს საქართველოში. შეკითხვა, რასაც ვაშაძის პასუხი მოყვა ასე ჟღერდა. ტალავინის დასკვნის თანახმად, რომელიც ქვეყნის თავარტელეკომპანიების დაკვირვების შედეგებს მოიცავდა, ნათქומია ქართული მედია ნიშნულოვანი პოლიტიკურ ჩარევას განიცდის. რა პერსპექტივა აქვს საქართველოსი მედიას გახდეს მეტად დამოუკიდებელი და მიუყერძოებელი? პასუხის გაცემისას მინისტრის გამოუვიდა აღიარება იმის შესახებ, რომ საზოგადოების რესურსი არამხოლოდ ქვეყნის ოფიციალური საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის, არამედ ორი კანონის მიხედვით დამოუკიდებელი არქივის რუსთავი 2-სა და იმედისთვისი ხარჯება. მინისტრს არ სურდა იმის აღიარება, რომ თავობა არხებს შინაარსობრივ ხარეს აკონტროლებს და შაბლონური პასუხი წtildeობდა ყველაფრის უარყოფას. თავრობის ჩარევის შესახებნების მიერ ეჭვი საფუძვლიან გამოკვლევას საჭიროებს აბსტრაქტული საუბრები ამ საკითხის შესახებს შორსვერცაგვიყვანს განაცხადა ვაშაძემ. შემდეგი საგარეო საქმეთა მინისტრმა თავადა ამოქმედა ბომბის საკუთარი თავისცინა აღდეგ. უნდა აღინიშნოს რომ სახელმწიფო ფხრიდან რაიმესახის დახმარების garaშე საქართველოსი ვერცერთი არქივი რეარსებებდა ამდენად რაღაც დოზით სახელმწიფო ჩარევა გარდაუვალია. აკამდე არც ერთი ქართული მინისტრი ახლოსაც კი არ მისულა თავისი განცხადებით ამაღიარებასთან რომ სახელმწიფო ეფექტურა დაფინანსებს კერძო ბრჭყალებსი телеკომპანიებს და ერევა მათ საქმიანობაში. სემინარის ორგანიზატორი ჩეთემჰაუსი როგორც წესი მოხსენებების მხოლოდ შინაარსავწელებს და გამომსვლელთა ვინაობას არ ამხელს, შესაძლოა ეს გახდა ვაშაძის გულახდილობის მიზეზი. სულ რაღაც ორი დღის წინ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭirrვალეობამ საქართველოს კერძოელემ აუწყებლების ფინანსებში ნიშნულოვანი დარგვეები აღმოაჩინა. Ашаци сагиарების შემდეგ სახელმწიფო დახმარების შესახებ შეცხדיה რა შეიძლება იმალებოდეს ფინანსური გარღვევების უკან. საქართველოს მთავრობას ახლა რამდენიმე სერიოზულ შეკითხვაზე პასუხის გაცემა მოუწევს. დაფინანსების რეფორმას გულისხმობს სახელმწიფო დახმარება. ეს არის მარტივი ფულადი გზავნილები თუ რაიმე სხვა მექანიზმი, მაგალითად საბაზრო ღირებულებაზე მეტის გადახდა რეკლამისთვის. რა უჭდება ეს სახელმწიფო დახმარება კრტელ გადამხდელს? ვინ ხელმძღვანელობს ამ სახელმწიფო დახმარებას? რას იღებს მთავრობა ამ სახელმწიფო დახმარების სანაცვლოდ? კრასგូលის მომტაგრიგოლ ვაშაძე, როდესაც ტელევიზიის საკმენანობაში მთავრობის ჩარევაზე საუბრობდა